განახე ბოლო. რა ხო? ეს არის ჩვენი რადიო. ეს პირველ რიგში არის მამაჩემის დამსახურება, იმიტომ რომ დიდი მოყვარულია და მოყვარული იყო მაშინ, როცა მე ვიყავი 2 კილონახევრი, სადღაც 3 წლის დაახლოებით. მამაჩემსაც ახალი დაწყებული ჰქონდა ჯაზის ესე სერიოზულად მოსმენა და იყო ისე საუკეთესო და ფავორიტი კომპოზიტორი სკოტ ჯოპლენი, რომელმაც არჩეულობი ragtime-ის ჟანრში ჯაზის ერთ-ერთი მიმდინარეობა. გაზალი ჰქონდა არჩეულობრივი პიესები და ერთ-ერთი დღეს გადაწყვიტა რომ ესწავლებინა ჩემთვის ეს. და მამაჩემი ყვება იმას რომ დამსვა ჯერ ერთი ფრაზა დამიკრა, გავი მეორე, მეორე ფრაზა გავი მეორე, მესამე ფრაზა და ნუ ცალი ხელი დაუკარი 3 წელს ასაკში სადღაც ესე 20 წუთში სადღაც 9 საათში ragtime-ის კლიენი ეს ნაწარმოები. შემდეგ 4 წელს რო ვიყავი უკვე მარცხენა ხელით შეუერთე, ორ ხელს შეუკრავდი საკმაოდ გამართულად. მამაჩემი დადიოდა ზურარამიშვილთან და მითხრა ესეთი რაღაც, რომ ხელის აპარატი უნდა გააგივითარდეს ბექა, უნდა ისწავლო კლასიკური მუსიკა ჯერ და ესეც ვქენი ზუსტად და 3 წელში მივედი, 9 წელს რო ვიყავი ზურასთან დავიწყე სერიოზულად მომზადება, 10 წელს რო ვიყავი ჯაზ კლუბ მეოცე საუკუნეში უკრავდი უკვე ტრიოსთან, ბავკოკვა ჯაზესთან და ზაზაც ერთმანეთთან ერთად უკვე რაღაც ჩემი ესე რაც პატარა გამოცდილება მქონდა უკვე. თერთმეტ წელს რო ვიყავ საუკრასტი ჯაზ ფესტივალზე წავედით მე პავკო კვაჭაძე, გია რაქუეშვილი, ზაზა ცერცვაძე და მაშინ იყო, ნუ დაუკარეთ ეს მაშინ რო გავიცანე ველიოიცე ძალიან გიჟდებოდი ჩიკორეაზე მაშინ, იმიტომ რომ 6 წლიდან უსმენ და მითხრეს რომ ეს ჩიკორეს ბენჩი უკრავდაო ეს ლენი ვაიცი და ეგრევე ამაღდა ლენი ვაიცი ჩემ სიტუაციაში და უცებ მივხვდი რომ ძალიან დიდ ბედნიერებასთან და ძალიან დიდ რაღაც რამესთან ქონდა საქმე რა. უკვე მიუახლოვდით იმას რისთვისაც და რასაც ოცნებობდი მე. კონდოლიზა რა ისე რომ ჩამოვიდა მე დაუკარი სასტუმრო კოპალაში ბატონ თამოს ყურაშვილთან ერთად, ეს მახსოვს რა დაუკარით, ოთომ ლეივს დაუკარით და ძალიან ესეთი ცოტა მერიდება ამის თქო, მაგრამ ნუ რეალურად რაც იყო იმპრესირებული ჩანდა ჩემით, როგორც მითხრა რომ ნუ ბექა იორ ფანტასტიკ მითხრა და ძალიან უცნაური მოულოდნელი და ძალიან კარგი და სიხარულით შევხვდი და ბედნიერებით ამას. მერე იყო უკვე ამერიკა წავედით ერთი კვირით უბრალოდ, მე თავიდან ვაპირებდი ბერკლიში, რომელიც არის ბოსტონში და მე გავიგე რომ ქართველი ნონა შენგელაია მუშაობს ჯულიარდში, დიახ, მუშაობს ჯულიარდში და ნუ მაინც ახლა ნიუ-იორკი ჯაზია მთლიანად, ახლა ჩემთვის არის ნიუ-იორკი მთლიანი ქალაქი, მიუხედავს იმისა რომ ძალიან გაურკვეველი ხალხი ცხოვრობს, ყველა ეროვნების, ყველა ესეც მაგის ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ ყველას ძალიან დიდ გამოცდილებას გაძლევს რა ყველანაირად.
მაშინ სხვათა შორის ძალიან კარგი რამე მოხდა. მე დაუკარი ლიკონიცთან ერთად დიზი გილესპის კლუბში. ესეც ძალიან ძალიან მაგარი რამე მოხდა, იმიტომ ლიკონიცი ერთ-ერთი დიდი მამაა ჯაზში, ვინც აგრეთვე ძალიან დიდი რამე შექმნა და შემოიტანა და მე ვისაც მე ვიზეც ვაფანატებდი და მე ვიზეც მაბოდებდა, ესე რომ თქვაც, ვინც იყვნენ ჯარეტი, ჩიკორეა, ჰერბი ჰენკოკი, ბილევანსი, ეგენი ძალიან ისე როგორც დიდ ადამიანად და დიდ კაცად აღიარებენ ლიკონიც. წავედით მონტრო ჯაზ ფესტივალზე, სადაც კონკურსი იყო. მე ვიყავი 13 წლის, ყველაზე პატარა იქიდან. გასული ვიყავი უკვე ჩაუსვლელად ნახევარფინალში. გავედით ნახევარფინალში, ფინალში გავედით და ფინალში გავიმარჯვეთ მე და ისვარ ზარავსკი. ესეც რა თქმა უნდა უდიდესი წარმატება იყო ჩემთვის. ამერიკაში მე და მამაჩემი ცხოვრობდით 6 თვე. მე გავიცანი უფრო დავახლოვდი ნონა შენგელაიას და გია შენგელაიას. გია არის ნახავთ ნონას მეუღლე. ეგრევე დავახლოვდით, ეგრევე საერთო ენა გავუნახეთ. ელჩი კორეაზე დავიწყეთ ლაპარაკი, ჯარეთზე დავიწყეთ ლაპარაკი, ჯაზზე დავიწყეთ. გიას რომელი მუსიკოსი უყვარდა, რომელი კონცერტი ჰქონდა მოსმენ, ესე ძალიან დავახლოვდით და არა მარტო ძალიან ბევრი ინფორმაცია და ძალიან ესმის ჯაზი და ძალიან ბევრი რამ შემიძლია მე და არა მარტო მე, ძალიან ბევრ ადამიანს შეუძლია გიასგან ისწავლოს. არა ძალიან მეგობრულიც არის და ძალიან ისეთი ბრჭყალებში ძმაკაცური ურთიერთობა გვაქვს. ჩიკორემ ძალიან ბევრი რამე მომცა. ყველაფერი პიროვნულად, მუსიკალურად ძალიან მემეგობრება, თბილი ადამიანია, მაგრამ ნუ მაგასაც აქვს რა თქმა უნდა თავისი პრინციპები, ნუ ვისთან უნდა იმეგობროს და ვისთან არა. და ძალიან ეს უფრო მეამაყება. მე ორჯერ ვარ ნაყოფი მონტრო ჯაზ ფესტივალზე და ვერ გეტყვით, რომ დიდი განსხვავებაა მონტრო ჯაზ ფესტივალსა და ან თბილისის ან ბლექსი ჯაზ ფესტივალს შორის. იგივე დონის ჯაზ ფესტივალია. თვითონ ეს ჯგუფს მე პირადად ძალიან დიდ მადლობას ვუხდით. მარტო იმიტომ არა, რომ მე დავუკარე ამ ფესტივალს, მთლიან ინსტენტ პრომოუშენს, ვინც ჯერ კიდევ ქართველი ხალხი დროთა განმავლობაში უფრო გაანალიზებს იმას, რაც ამდენი ხნის განმავლობაში ხდებოდა და ვინც წავდათ, ნუ ჩიკორეა, ჰერბი, ნუ ვინც გაგიგიათ, უბრალოდ ყველანი. მე მქონდა ბედნიერება, რომ გამეცნო 11 წელი და ნუ 11 წელმაც მითხრა. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ არ არის აქ ნაყოფი, ჩემი მეგობრები, ვინც იყვნენ საქართველოში, ყველა იმპრესირებული ჩამოვიდა ხალხით, ფესტივალით, აუდიენციით და ყველაფრით. და მე პირადად ყველანაირად, მუსიკალურად, არა მუსიკალურად, როგორც შემიძლია ყველანაირად გვერდში დაუდგები და ძალიან დიდ პატივს ვცემ საქართველოში ჯაზ ფესტივალების ჩატარებას. აღიარებ, რომ ჩემი მანერა გავს ძალიან ჯარეტის მანერას. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რამეს მე კოპირებას უკეთებ, ან რამეს ვიღაცას ვბაძავ. ეს იყო ჯარეტის ძალიან დიდი დოზით მოსმენის დამსახურება. ბრალი თქო ეხა რო თქვა, ძალიან დიდი შეცდომა იქნება, იმიტომ რომ მე ჯერ უფლება მაქვს იმის, რომ ვიღაცის სტილში ან ვიღაც სტილში დავუკარ, ან ვიღაცის მანერა მქონდეს ჯერჯერობით, იმიტომ რომ მე ჯერ არ მაქვს ჩემი სტილი. რა მაქვს რო იმის, რომ შეხვნა ჩემი სტილი. ეს არის ჩემი მიზანი, რაც მთავარია. აი მაშინ ვიტყვი, რომ რაღაც გავაკეთე მუსიკაში.